Ვისალმებით ყველას. Ალბათ წელს ჩვენი ბოლო ასეთი შეხვედრა არის ამ ფორმატში და მინდა რომ ყველას მოგილოცოთ ნამდვილი ახალი წელი. Ჩვენი შობა გისურვოთ პირველ რიგში რა თქმა უნდა ჯანმრთელობა თითოეულ თქვენთაგანს ისე როგორც მთლიანად საქართველოს მოსახლეობას პანდემიის დასრულება. Ბევრი სიხარული, ბევრი გამარჯობა და წინსვლა. Რაც შეეხება coronavirusul infecția asta dacă și rebul trebuie lepit situația și ciuntan. Zogadat bolo erti tvis gan maluba și sotam meti, dați rebuli, noiembris. Și ariți hăbidan, ariți pozitivuri dinamica a halișem tvoiubis, klebis. Neli, tempit, magram, klebis. Dreamandel sa coordinatio sapcios mohsenda is cifrebi turugoria is dinamica asebe sirdeba qvela is indikatori da umjobesteba ase vtkvat rats dakavshirebulia epid situatsiastan mkhedlobashi maks me incidentoba anu akhali shemtkhovebis raodenoba 100000 mosakhleze kumulatsiuri incidentoba bolo 7 dghis bolo 14 dghis bolo 7 dghis da bolo 14 dghis dadebitobis machvenebeli chamosilda ukve 6% da aris 5% is parglebshi ertaderti rats samtsukharot isev zemot ase vtkvat tsavida aris qolaze mzime indikatori sigdilianobis machvenebeli romelits 17 guaks milion mosakhleze rats daakhlobit 2-ger metia chvens zghurblovan indikatorze. Atsrebis motsva da machvenebeli dekemberši uketesi guaks bolo 30 dghis sašualo 10000 ze metia bolo erti kviris sašualo guaks 11000 ze meti. Anu noiembris shemdgom datsesebulma 9 noiembridan am tsakhalisebam garkveuli roli itamasha განსაკუთრებით მოწყობილი მოსახლეობის 60 წლის ზემოთ ასაკობრივი ჯგუფის მიმართვიანობაში 114000 ამასაკის ადამიანი დამატებით აიცრა და დავედით დაახლოებით ამასაკში პირველი აცრით 50-ზე 19% ასევე მიმართვიანობას არაუშავს იგივე პიროვნებების მეორე აცრებზე ანუ განმეორებით რევაქცინაციაზე 21-28 დღის პარგლებში დაახლოებით ჯერჯერობით 23% ვისაც ეკუთვნოდა არ არის მისული მეორე აცრის თარიღი ანუ ერთნიშნულად შეიძლება ითქვას რომ წახალისებამ მონიტორულმა იმუშავა ამიტომაც დღეს საბჭომ ალბათ უკვე მოგახსენეს რომ მიიღო გადაწყვეტილება რომ მონიტორული წახალისება დაიწიოს კიდევ 10 წლით ასაკობრივმა ჯგუფმა და 50 წლის ზემოთ გაგრძელებულ des ianuris bolomde. Რა თქმა უნდა, ომიკრონი ერთ-ერთი მთავარი საკითხია. Ომიკრონით დღეს ქვეყანაში დადასტურებულია ლაბორატორიულად 63 შემთხვევა. Ჩვენ უკვე ვანგარიშობთ ყოველ კვირეულ PCR დადებითებში რამ პროცენტი აქვს უკვე ომიკრონს და დაახლოებით 1% 1.1%-ის პარგლებში მერყეობს, ცოტა ოდნავ კიდევ მეტი, ეს ყოველ დღიურად მოგხსენებათ ეს პროცენტი შეიძლება ომიკრონის მოგხსენებათ გაორმაგების რეპლიკაციის თქვა პერიოდი ძალიან მოკლეა და სწრაფად ვრცელდება. Სადღაც პროგნოზირებთ, რომ 2-3 კვირის ფარგლებში ის გარკვეულად ჩვენს ქვეყანაშიც შესაძლებელია გახდეს დომინანტი დელტასთან მიმართებაში. Ამ 63 ომიკრონ დადებითი შემთხვევიდან უმრავლესობა შემოტანილია და თითქმის ყველას კონტაქტების და ყველას ეპიდკვლევა ჩაღრმავებული მიმდინარეობს. იქიდან მძიმე არც ერთი არ გახლავთ. უმრავლესობა აცრილია. ექვს ჰქონდა გადატანილი დაავადება. ანუ რეინფექცია არის. და იქიდან 18 წლამდე ამ კოჰორტიდან 18 წლამდე იყო 5 მოზარდი და ბავში. აქედან სტაციონარში ზოგადად არის მხოლოდ
არ მეშლება სამი ადამიანი, მაგრამ არა იმისთვის, რომ მათ სტაციონარში მკურნალობა სჭირდებათ. Იქ არის სხვა ფაქტორები, ანუ გამოკვლევებისთვის, რადგან თანხლები დაავადებებია. აი ეს არის ზოგადი დღეს სიტუაცია. Ну დღეს რამოდენიმე ჩვენგან ეს რეკომენდაციები გაჟღერდა თავისთავად. Რა თქმა უნდა, პირველი არის აცრების კიდევ მეტი სტიმულირება და ამიტომაც საკოორდინაციო საბჭომ მოგესალმებით იანვრის ბოლომდე გააგრძელა მონიტარული წახალისება და დაწია ასაკი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა ეს ინფორმაცია მაქსიმალურად უნდა მივიტანოთ ამ მოსახლეობამდე, რომ აცრების გარეშე ჩვენ ვერ დავძლევთ და ვერ გავაჩერებთ პანდემიას. მეორე, რომ ომიკრონთან მიმართებაში მთავარი იქნება და არის ბუსტერიზაცია, ამიტომ ვთხოვთ ყველას, დღეს თუ 67000-მდე ბუსტერია ქვეყანაში გაკეთებული, ეს ცოტაა, რაც შეიძლება აქტიურად ყველამ უკვე იცით, რომ ბუსტერზეც 3 თვემდე დაიწია ბოლო გადაწყვეტილებით იმუნიზაციის საბჭოს ბოლო გადაწყვეტილებით პერიოდმა მეორე აცრიდან უკვე ყველა ვაქცინაზე, ამიტომ გთხოვთ, რომ აქტიურად, იმიტომ რომ დამტკიცებულია უკვე, დადასტურებულია რამოდენიმე კვლევით, რომ მესამე აცრა, ანუ ბუსტერიზაცია და განსაკუთრებით ფაიზერის და მოდერნას ვაქცინით იძლევა სერიოზულ დაცვით ეფექტს ომიკრონის შტამთან მიმართებაში. დანარჩენი რეკომენდაციები არის ისევ და ისევ რეგულაციების დაცვა, ნიღაბი, დისტანცია, არადიდი შეკრებები, განსაკუთრებით ახლა ახალი წელი მოდის და ყველას გთხოვეთ, რომ უფრო მოგრძალებული ვიყოთ ახალ წელს. Зогадат მოიხსენებათ, რომ სიკვდილიანობა დაახლოებით 3-4 კვირით ჩამორჩება ხოლმე სიკვდილიანობის ზრდა ახალ შემთხვევებს. ანუ პროპორციული დამოკიდებულება არის ახალ შემთხვევებსა და სიკვდილიანობას შორის, მაგრამ სიკვდილიანობა როგორც წესი დაახლოებით 3-4 კვირით, დაახლოებით 2-3 კვირით, 4 კვირა ცოტა მეტია, ჩამორჩება ხოლმე. ანუ რაც ნიშნავს, თუ ქონდა 3 კვირის წინ 4-5000 შემთხვევა, ის სიკვდილიანობის ზრდას მოქცემს შემთხვევებს. Თუმცა, რა თქმა უნდა, ამაზე კიდევ ბევრი სხვა ფაქტორიც მოქმედებს. Ის რაც ითქვა კალბატონი მინისტრის მიერ ინფექციის კონტროლთან დაკავშირებით, ეს არის გლობალური გამოწვევა მოიხსენებათ. და რომელმაც განსაკუთრებით თავი იჩინა კიდევ მეტად COVID პანდემიის დროს. ეს არ არის ქართული ფენომენი. მოიხსენებათ, რომ ყველაზე ერთ-ერთი დიდი გამოწვევა ახლა წარმოშობილ ვირუსულ დაავადებებთან ერთად მეორე გახლავთ ანტიმიკრობული რეზისტენტობა, როდესაც უკვე ანტიბიოტიკები ვეღარ მოქმედებენ ჩვეულებრივად იმ შტამებზე, რომელიც გავრცელებულია. ეს არის გლობალური გამოწვევა, გლობალური პრობლემა. ამან განსაკუთრებით თავი იჩინა ასეთი მასობრივი ინფიცირების დროს, როგორც გახლავთ COVID-ი, რომელსაც ამ ორ წელიწადში მოგესალმებით 280 მილიონი ადამიანი უკვე დაინფიცირდა და 5.4 მილიონი სამწუხაროდ. უშუალო კავშირი, რა თქმა უნდა, თუ კარგად არ კონტროლდება და ყველა სამანტყოფოს, მსოფლიოს ყველა სამანტყოფოს აქვს ინფექციის კონტროლის პრობლემები. Და ერთ-ერთი ინდიკატორი რეპორტირებისა, ზოგიერთ სამანტყოფოებს შეხოთაშორის გარკვეულ ეტაპზე მალავდნენ ინფექციის კონტროლთან დაკავშირებით, და ნოზოკომიურ ინფექციებთან დაკავშირებით რეპორტინგს, რომელიც აუცილებელი რეპორტინგია სამედიცინო სტატისტიკაში. მაგრამ შემდგომ, რადგან მათ აეხსნათ, რომ ეს არ იქნებოდა დაჟის საგანი, პირიქით იქნებოდა უფრო მეტი მუშაობის საგანი, დაავადებათა კონტროლის ცენტრი ახორციელებს ძალიან ბევრ გადამზადებებს ნოზოკომიურ ინფექციებთან და
antimicrobul rezistentul ăsta n-a urcit ca sotutoara, orger gamoița, cartul atitargumna da gamoița, coalaze upro popularului, sahem zvonelo, egrets odebuli, Stanford's Guide, romelic coalaze, gibis, sahem zvonelo, coala, internistis twist da coala, infecțiuri da odebis, echimist twist, rom, rogori nișneva da radros. Antibiotici una danishno. An rogori unda ihos, infecții, controlist, stația agonizie bebi, titeul sa medicino da se bulebași. Ket cu truama se ratcoa unda roli aux, da garcoe ulat pandemii sperioci es roli kide upro, camza prebulia, magram romul 4, oela adamiani tres, vin sam tuharot ihopeba covid tru esaris, infecții, controlist brali, es ase. Ase empiriul atamist cum am egamicir de vadame arsodes tu aram acșesa vam scrisă bolile pe arvit cu am cifrs, magram es procente rom momate bolia pandemie izdros rosa datuir tva izrdeba sau antropo epze gansa cu trebitri animatii epze da rodesat ჩვენი კოლეგები საკმაოდ გადაღლილი არიან ამ ორი წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, მას თავისი როლი აქვს. ბატონო? ეს ნიშნავს ასე უნდა გავიგოთ, რომ ნამდვილად. Არა, ბატონო, როგორ გეკადრებათ? Თუ სამანტყოფოში ადამიანს კურნალობა ჭირდება, როგორ შეიძლება რომ მოერიდოთ? ბატონო, რა დაგაცა, ბატონო, წელს ეკებს. ბატონო? წელს შობაზობა ინისტრის განცხადება ასე გარიგოს მოსახლეობის ნაწილმა არსებობს და იქნება 50 რო არ ნიშნავს. Ara, bătono, სამანტყოფოში ვისაც მკურნალობა სჭირდება და სტაციონარული დახმარება, როგორ შეიძლება რომ მოერიდოთ, იმიტომ რომ სამანტყოფოში მეტი საშუალებაა, რომ ადამიანს დაეხმარო ვიდრე ბინაზე, ხო? სამანტყოფოში დღეს ჰოსპიტალიზაციის COVID-ის დროს თავისი ინდიკატორები არსებობს და კრიტერიუმები, როდის წვევა ავანტყოფის სამანტყოფოში, ხო, ერთ-ერთი მთავარია, თქვა ერთ-ერთი სიტყვი, თუ ჟანგბადის მოხმარება იზრდება, ხო, ადამიანს სუნ თქვა უჭერს, აუ, იმიტომ რომ ის აუცილებლად უნდა მოათავსოთ სამანტყოფოში, იმიტომ რომ საჭიროა დამატებითი ჟანგბადი ან იმ სასტუმროში, სადაც მოგესწნებათ ეს COVID სასტუმროები, სადაც ჟანგბადის მიწოდების საშუალება არის. Კიდევ ბევრი ლაბორატორიული კრიტერიუმებია, როცა უნდა მოათავსოთ და უნდა მოათავსოთ. Მაგრამ ამავე დროს პარალელურად, რა თქმა უნდა, კლინიკების ეს ეგრეთ წოდებული ვარსკვლავიზაცია რო ხდება, ეხლა ამაში ბჭყალებში ვსვა, როგორც მოგესწნებათ, სასტუმროების ვარსკვლავებს რო ანიჭებენ და ახლობით მაგ ტიპის არის, როცა კლინიკების ხარისხის კონტროლი ფასდება, აქ ერთ-ერთი მთავარია თუ როგორია პროცენტი ამ კლინიკაში ნოზოკომიური ინფექციების და საშუალოდ ის უნდა მერყეობდეს ყველაზე დიდ წამყვან კლინიკებში 5, 7, მაქსიმუმ 10%-ის ფარგლებში. კლინიკა არ არის, სადაც 0%-ია. Თუ გეუბნება კლინიკა, რომ მე 0% მაქვს ნოზოკომიური ინფექცია, ნიშნავს, რომ ის გატყუებს. Ეს ერთ-ერთი ყველაზე საგანგაშო მონაცემია წელს, მოგესწრებათ შარშანაც და წელსაც ჩვენ გვაქვს წლები და ეს რა თქმა უნდა COVID-ის გავლენა აქ სერიოზულია, როდესაც ნაკლები დაიბადა ბავში, ვიდრე გარდაიცვალა, ანუ ბუნებრივი ნამატი როცა არ აქვს. Ну ზოგადად მოგესწრებათ საქართველოში ჩვენ დემოგრაფიული პრობლემები უკვე ბოლო 10 წლეულებია გვაქვს ჩვენ და სამწუხაროდ და ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოგესწრებათ დემოგრაფია არ არის სამედიცინო, რა თქმა უნდა, ჯანდაცვითი არის იქ კომპონენტი, მაგრამ იქ კიდევ ბევრი სხვა არის. დემოგრაფიული პრობლემა ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა ქვეყნის, მაგრამ პანდემიამ თავისი როლი ითამაშა იმაში, რასაც ბუნებრივი ნამატი რომ ეს ორი წელიწადი არ აქვს და წელს ეგრეთ წოდებული მინუს ბალანსმა მოიმატა სამწუხაროდ და ამას სერიოზული ანალიზი დაჭირდება. 63 ადამიანია, ამიტომ ხომ კონფიცირებული. თუ ამ ადამიანების საფუძველზე ვთქვა, და ის რაიმე განსხვავებული სიმპტომი, ოპერაციის ცენტრი, რაიმე განსხვავებული ფოზა, რაიმე განსხვავებული ჩინო ვარიანტი.
zogadat omicron sa khasiatebs gargoli ganzkhovebuli simptomi icit ramodenimia tipiuri simptomebi agret tsodebuli mshrali khvela da qelis chapkhachnas ro ezakhian egeti ghamisoplianoba upro naklebat aksunis da qnosvis dakargva vidre deltas da sva shtamebs anu ari klinikuri magram khshirat ratkoma unda okhshire shemtkhovshi mains ertnairia simptomebi da nu akhasiatebs is rats gitkharit khla 63-dan qvela subuki an sasholo simzimis ari chemchero economicii da finanțe bizalian na magali donis specialistia seriozuli gamutstilebit mogesenebat ro ჯანდაცვის სამინისტროს ჩვენ მოკლეთ უძახით ამ სამინისტროს ჯანდაცვის სამინისტრო გახლავთ ყველაზე უფრო დიდი სამინისტრო ქვეყანაში ყველაზე უფრო მაღალ ბიუჯეტიანი ყველა რატომღაც გონია რომ ეს 6 მილიარდი ლარი რაც ბიუჯეტია იხარჯება ჯანდაცვისთვის მოგესენებათ ჯანდაცვისთვის იხარჯება იქიდან მხოლოდ 1 მილიარდ 100 მილიარდ 200 მილიონი ლარი, დანარჩენი ეს გახლავთ პენსიები, სოციალური დახმარებები და სხვა და სხვა, ანუ ფინანსური კომპონენტი და ფინანსური მართვა. Tliana socialuri sferosi, ert-ertii mtavaria. Nu, ახალგაზრდა, პიროვნება, energiuli, კარგი გამოცდილებით, ყველას იმედი უნდა გქონდეს, რომ გაართმევს და საკმაოდ წარმატებული ministri გახდება. Nu, s-a interesat că etcua, ucoi gamoci da pirueli nișnevi, igive, samhret aprikis mruc tușe hedaut, ucoi mrudma, tavi cu emot ciamoceia. Anu, și ei mcineva, ucoi kleba, anu strapat savi da magla, da, aseve, da, itzko ucoi klebisken tendencia. Anu, ici trom erterti teoria ro, omicroni și ei zleba gahdes, covid pandemis, da sa surulis, da sa scrisi. Anu, și darebit strapat, tkat, ara, vaccinirebulebs is beurat iolat gadaakt ara vaccinirebulebshits nu gergerobit davakapuneb subuki mimdinareoba anu nishnavs da strafi gavrceleba ro sheizleba bunebrivi imuniteti upro metma adamianma strafat tan boosteruli kidev imuniteti inficirebis tvkat atsris shemdgom inficirebis strafat gadaitanos da amiti saerto kumulatsiuri imunuri pena upro strafat ჩამოყალიბდეს ქვეყანაში. Ამიტომ ერთ-ერთი თეორია და შეხედულება გახლავთ ეს, რომ შეიძლება ომიკრონი გახდეს პანდემიის დასასრულის დასაწყისი, მაგრამ მარტივად ნუ შევხედავთ, იმიტომ რომ ის მოდის ცუნამივით ძალიან დიდი რაოდენობით და დიდი ზეწოლა შეიძლება იყოს ჯანდაცვის სექტორზე. Ცალ-ცალკემ გითხეთ რა? Აჰა. 67 თუ 68 67 000 მაკაცმა ჩვენთან გაიკეთა ბუსტერი რომელიც ამ ეტაპზე მხოლოდ ლაპარაკი ამიტომ ჩვენ ჯერ იმდენი არ გვყავს ორჯერა და მთავარია რომ ორჯერა და დაცრილი იყოს მე რა თქმა უნდა საკოორდინაციო საბჭო ამ საკითხზე იმშელებს Ahevari arat, ce domet? Ratu aratu cu. Ahevari arat, ce domet?
რომლითაც ახალი სამიზნე იქნება ივლისისთვის 70%-ზე ასვლა. ოღონ დაყოფილია იქ ამ 70%-ზე როგორ უნდა ავიდეთ. Ну, ამას მერე გაგაცნობთ, თქვათ, უფრო ყველაზე მთავარია რომ მოწყვლად მოსახლეობაში, ანუ 60 წლის ზემოთ კონდეს 80%-იანი მოწვა, მერე 50-დან 60-მდე 80%-იანი და შემდგომ უფრო დაბალი. Მაგრამ ნუ ეს გეგმა იქნება და ნახავთ, ამაზე უკვე დასრულებისკენ მიდის მუშაობა. Tu mizezi rari, erti mizezi amisi rari. Da beuria, da ეს სამჟელოა და განსახილველია. Მე მგონი რამოდენიმე გამოსვლაში თქვი ჩემი გადასახედიდან რა არის თავარი, თქვათ მიზეზები, რატომ ჩვენთან იმუნიზაციის პროცესი იმ სისრაფით ვერ წარიმართა, რაც ჩვენ ყველას ძალიან გვინდოდა. Ну, პირველი, იცით რომ დავაკელით და მე ჩემ აქ ჩემ თავსაც გულის კომუნიკაცია მოსახლეობასთან მეტი. Მეორე ალბათ სამწუხაროდ ჩვენი საერთო თვითშეგნება და განათლების საშუალო დონის პრობლემები რაც გვაქვს. Მაგრამ ამაზე ბევრს მაკრიტიკებენ, ვიცი და გამაკრიტიკებთ, მაგრამ ფაქტი სახეზეა. Მესამე ის პოლარიზაცია, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში, სრულიად ეს ორი წელი ირყევა ქვეყანა ყველანაირად, ხო? Ეს პოლარიზაცია სერიოზულად მოქმედებს სწორედ პანდემიის მართვასთან და მათ შორის იმუნიზაციის პროცესთან დაკავშირ. Ეს არის ჩემი პირადი შეხედულება. Ზუსტად ვერ გეტყვით. Ყოველდღიურად არის ხოლმე. Მეგობრებო, არ დაიშალოთ კიდე იქნება.